მე არასოდეს არც ერთ პარტიაში არ ყოფილვარ, ამით თავს არ ვიქებ მე. ყველა ადამიანი ალბათ თავისი გზით უნდა მიდიოდეს. და ისე მოხდა, რომ არც კომკავშირში ვიყავი, არც პარტიაში ვიყავი, არ მეგონა თუ მაგალითად ეს 1-5 წლის წინ საქებარი გახდებოდა, იმიტომ რომ მე ყველა ნორმალურ წესიერ კაცს პატივს ვცემ, რომელ პარტიას არ უნდა ეკუთვნოდეს. მაგრამ თუ მოქალაქეთა კავშირს სათავეში ჩაუდგება ბატონი ედუარდ შევარდნაძე, რომელსაც მე უაღრესად დიდ პატივს ვცემ, მე ამ პარტიაში და ამ მოძრაობაში შევალ. შევალ და რეზო მეუბნება, შევალ და აღარ გამოვალ. შევალ და ფეხით მოვლი მთელ საქართველოს. ჩავეხუტები ყველა ქართველს და არაქართველს, რომელიც ჩვენ მიწაზე ცხოვრობს და ავუხსნი მათ, მე ჯერ კიდევ პატივს ცემენ, რომ ისინი უნდა იყვნენ გაერთიანებულები ჩვენ საზოგადოებაში.